მოგესალმებით ყველას, ვაგრძელებ ჩვენ სალექციო კურს. ეს არის სალექციო კურსი კერძო სამართლის კერძო ნაწილში. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის თემა არის საკმაოდ საინტერესო და ეს არის ლიზინგის ხელშეკრულება. უნდა ითქვას, რომ ლიზინგის ხელშეკრულება არის ერთ-ერთი ახალი ინსტიტუტი, როგორც საქართველოს სამოქალაქო კანონმდებლობაში, ისე ზოგადად პოზიტიურ სამართალში და ხასიათდება საკმაოდ სირთულით, ანუ არის რთული ხელშეკრულება, განეკუთვნება რთული ხელშეკრულებების რიცხვს, გამომდინარე მისი ფორმების და სახეების განსაკუთრებული მრავალფეროვნებიდან. მანამ სანამ შევეხებოდით ლიზინგის ხელშეკრულების სამართლებრივ რეგულირების საკითხებს, სურს ორი-ორი სიტყვით შევეხო ლიზინგის ხელშეკრულების სამართლებრივ ბუნებას, იმისათვის რომ შემდგომ გაგვიადვილდეს უშუალოდ კონკრეტული სამართლებრივი ნორმების შინაარსის შესწავლა. თვით ტერმინი ლიზინგი წარმოდგება ლათინური ზმნიდან ლიზ, რაც თავის მხრივ გულისხმობს ნივთის სარგებლობაში განაცემას. არაერთი ქვეყნის კანონმდებლობა უკავშირებს ლიზინგის ხელშეკრულების ტერმინს და მოიხსენიებს მას, როგორც ფინანსური იჯარას, გამომდინარე იმ საერთო თვისებებიდან და ნიშნებიდან, რომლებიც გააჩნია იჯარის და ლიზინგის ხელშეკრულებებს. და ამ მსგავსებებზე და სხვაობებზე ბუნებრივია ასევე გვექნება ჩვენ საუბარი დღეს. როგორც ვიცით, ქირავნობისა და იჯარის ძირითადი განმასხვავებელი, ასე ვთქვათ, ნიშანი არის ის, რომ სარგებლობა ნივთის ხდება იჯარის შემთხვევაში მოგების მიზნით, ხოლო ქირავნობის დროს პირი პირადი სარგებლობისთვის იყენებს ქირავნობის საგანს. ნახოთ, რომ იჯარასა და ლიზინგს აქვს საკმაოდ ბევრი საერთო, მაგრამ ამავდროულად ეს შეიძლება ითქვას, რომ თვისობრივად განსხვავებული ხელშეკრულებები არის. ლიზინგის იდეის შტრიხებს ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ ხვდებით საკმაოდ ასე ვთქვათ, ძველ დროს, ასე მაგალითად არისტოტელეს ეპოქაში უკვე არის იდეა ლიზინგის ხელშეკრულების. ჩვენ ვიცით, რომ არისტოტელეს ეკუთვნის თუნდაც, ასე ვთქვათ, გამოთქმა, რომელიც დღეს ძალიან პოპულარული არის ცივილისტებში, რომ სიმდიდრე მდგომარეობს ამ სიმდიდრის გამოყენებაში და არა მხოლოდ საკუთრებაში, რაც თავის მხრივ გულისხმობს, რომ მოგების მიღებისათვის სრულებით არ არის აუცილებელი იყოს რაიმე, ასე ვთქვათ, ქონების მესაკუთრე, მთავარი არის ამ ქონების სწორად სარგებლობა ვიცოდეთ და ამის შემდეგ მივიღოთ მოგება. რა შეეხება ლიზინგის ხელშეკრულების ისტორიულ ფესვებს, უნდა ითქვას, რომ ჯერ კიდევ შუმერთა, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს კვლევისას ჩატარებული არქეოლოგიური გათხრების ფარგლებში აღმოჩენილი არის ეგრეთ წოდებული დაფები, რომლებზეც სავარაუდოდ ჩვენ წელთაღრიცხვამდე 2000 წლით თარიღდება ეს დაფები და მათზე არსებული ინფორმაცია ადასტურებს იმ ფაქტს, რომ ჯერ კიდევ ამ შორეულ ხანაში გავრცელებული იყო სასოფლო სამეურნეო იარაღების მიწების სარწყავი სისტემის იჯარით გაცემა. ამ დაფების დიდი ნაწილი, ასე ვთქვათ, მხოლოდ 1984 წელს იქნა აღმოჩენილი. ისინი მოგვითხრობენ იმ ვალდებულებით სამართლებრივ ურთიერთობებზე, რომლებიც დამყარებული იყო საეკლესიო პირებსა და ადგილობრივ ფერმერებს შორის. თუმცა ეს უძველესი დოკუმენტური მასალა სრულებით არ გამორიცხავს იმას, რომ სხვა ისტორიულ ეპოქებშიც იყო მიახლოებული, ჩემს მიერ თქმულთან მიახლოებული სამართალ ურთიერთობები გულისხმობს საიჯარო და სალიზინგო ურთიერთობებს, რომლის შესახებ თანამედროვე მკვლევარებს ჯერჯერობით არ გააჩნიათ ინფორმაცია, მაგრამ ბუნებრივია მომდევნო და მომდევნო კვლევების განხორციელების დროს და ასე ვთქვათ არქეოლოგიური სამუშაოების განხორციელების დროს შეიძლება ასეთი ინფორმაცია გახდეს ხელმისაწვდომი შესაბამისი აღმოჩენების შედეგად. ლიზინგის ხელშეკრულება, როგორც ასეთი, როგორც ხელშეკრულებასაც მას ვიცნობთ დღეს, ანუ ლიტერალური ფორმით დადებულ გარიგებას გულისხმობს, წარმოიშვა მე-19 საუკუნის შუა პერიოდში ამერიკის შეერთებულ შტატებში, დასავლეთ ევროპის ქვეყნებში კი გავრცელდა მე-20 საუკუნის შუა წლებში. ლიზინგის ხელშეკრულება უკავშირდება სატელეფონო კომპანია, ეგრეთ წოდებული კომპანია ბულის მიერ განხორციელებულ ოპერაციებს და ამ კომპანიის ხელმძღვანელობამ 1877 წელს მიიღო გადაწყვეტილება, რომ კი არ გაეყიდა, ასე ვთქვათ, თავის სატელეფონო აპარატები, არამედ გაეცა იჯარით. თუმცა პირველი საზოგადოება, უნდა ითქვას, რომელიც, ასე ვთქვათ, რომლის ძირითადი, ანუ ძირითადი საქმიანობა იყო ლიზინგის გაცემა, ანუ სალიზინგო საქმიანობა,
სალიზინგო ოპერაციები შეიქმნა 1952 წელს სან-ფრანცისკოში. ეს იყო კომპანია United States Leasing Corporation და ამდენად ამერიკის შეერთებული შტატები გახდა ახალი ბიზნესის, ანუ სალიზინგო ბიზნესის სამშობლო. მსოფლიო პრაქტიკაში ტერმინი ლიზინგი გამოიყენება როგორც გრძელვადიანი მოხმარების საქონლის იჯარაზე დაფუძნებული გარიგება. იმის მიხედვით, თუ რავადით არის დადებული იჯარის ხელშეკრულება, განასხვავებენ იჯარის ოპერაციების, ასე ვთქვათ, სამ ძირითად სახეს. ეს არის მოკლევადიანი იჯარა, ანუ რენტინგი, რომელიც იდება ერთი დღიდან ერთ წლამდე ვადით. შემდეგ არის საშუალოვადიანი იჯარა, ასე ვთქვათ, ჰაირინგი, ეს არის ერთი წლიდან სამ წლამდე დადებული იჯარის ხელშეკრულება და გრძელვადიანი იჯარა, ლიზინგი, ანუ 3 წლიდან 20 წლამდე ან მეტი ხნის ვადით. Ну, ბუნებრივია ეს დაყოფა არის პირობითი და მოიცავს ასე ვთქვათ, პირობით პერიოდებს, პირობით ვადებს, თუ რა ვადის განმავლობაში მოქმედებს ხელშეკრულება. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ ლიზინგის რო განმეორდეთ, რომ ხელშეკრულების ქვეშ მოიაზრება მანქანებისა და მოწყობილობების გრძელვადიანი საიჯარო სამართლებრივი ურთიერთობები, რომლებიც ნაყიდ უბრალოდ ეს არის იჯარა, სადაც ესე იგი ხდება საქონლის ან ხელშეკრულების საგნის ყიდვა, ასე ვთქვათ, ლიზინგის გამცემის მიერ ლიზინგის მიმღებისათვის სამეწარმეო მიზნით გამოსაყენებლად. და რომელზედაც საკუთრების უფლებას იჯარის მთელი, ვთქვათ, ვადის განმავლობაში ინარჩუნებს მეიჯარე. განსხვავებით ყიდვა გაყიდვის ხელშეკრულებისგან, ყიდვა გაყიდვის დროს საკუთრების უფლება საქონელზე გადადის გამყიდველიდან მყიდველზე ლიზინგის ეგრევე გადადის, ანუ ხელშეკრულების ხელშეკრულებაში განსაზრულ კონკრეტულ დროს და ძირითადად როდესაც ხდება ფასის, ანუ ნასყიდობის ფასის გადახდა, წარმოიქმნება ვალდებულება გამყიდველს გადასცეს საკუთრებაში ნასყიდობის ხელშეკრულების საგანი. ლიზინგის დროს საკუთრების უფლება იჯარის საგანზე, ასე ვთქვათ, ანუ ლიზინგის საგანზე უნარჩუნდება მეიჯარეს, ხოლო ლიზინგის მიმღები მოიპოვებს მას მხოლოდ დროებით სარგებლობაში გულისხმობ ლიზინგის საგანს. ლიზინგის ხელშეკრულების ვადის გასვლის შემდეგ ლიზინგის მიმღებს შეუძლია შეისყიდოს ლიზინგის საგანი, ანუ ასე ვთქვათ, იჯარის ობიექტი შეთანხმებული ფასით, იმ ფასით, რომელიც შეთანხმებული არის ხელშეკრულებაში, ან გააგრძელოს ლიზინგის ხელშეკრულება, ან დაუბრუნოს ლიზინგის საგანი მესაკუთრეს. ეკონომიკური თვალსაზრისით ლიზინგს აქვს მსგავსება კრედიტთან, რომელიც გაცემული არის მოწყობილობების შესაძენად. მე გადავალ ერთ სლაიდზე იმისათვის, რომ თქვენ გაგიადვილდეთ გაგება ლიზინგის სქემის. ასევე შეგიძლია შეხედოთ იმ სქემას, რომელიც მოცემული არის თქვენ სლაიდებზე. საუბრობთ იმაზე, რომ ლიზინგის ხელშეკრულება საკმაოდ მსგავსი არის კრედიტის ხელშეკრულებასთან, რომელიც გაცემულია მოწყობილობების შესაძენად. შეიძლება ასევე მივიჩნიოთ მაგალითად თუნდაც სამომხმარებლო კრედიტთანაც კი. კრედიტის დრო ძირითად ფონდებში მსესხებელს ვალების დასაფარად შეაქვს გადასახადები დადგენილ ვადაში. ამასთან საბანკო კრედიტის დაბრუნების უზრუნველსაყოფად ინარჩუნებს საკუთრების უფლებას დაკრიტებულ ობიექტზე თვითონ ბანკი სესხის სრულ დაბრუნებამდე. ხო? ლიზინგის დროს მოიჯარე ხდება იჯარით აღებული ობიექტის მესაკუთრე მხოლოდ ხელშეკრულების ვადის გასვლის შემდგომ და საიჯარო ქონების ღირებულების სრულ გადახდის შემდეგ. მოდით ერთად შევხედოთ სქემას, რომელიც მოცემული გვაქვს. აქ არის სალიზინგო კომპანია, ეგრეთ წოდებული ლიზინგის გამცემი, არის კლიენტი, ანუ ლიზინგის მიმღები. ლიზინგის მიმღები უკავშირდება ლიზინგის გამცემს იმისათვის, რომ შეიძინოს გარკვეული მანქანა დანადგარები, მაგალითად მოწყობილობები. თქვათ, კონკრეტულ შემთხვევაში არის პირი, რომელსაც სურს გაზარდოს საკუთარი ბიზნესის შესაძლებლობები, მაგალითისთვის ავიღოთ სტამბა. მას სურს დაარსოს სტამბა თუნდაც და განახორციელოს შესაბამისი პოლიგრაფიული მომსახურება. იმისათვის, რომ კლიენტმა, ანუ თქვენმა კლიენტმა, თქვენ ბრძანებით იურისტი მაგალითად,
შეძლოს სტამბის დაარსება, მან უნდა შეიძინოს გარკვეული მოწყობილობები, რომლებიც აუცილებელი არის პოლიგრაფიული მომსახურების განსახორციელებლად. შეიძლება ეს იყოს ქსეროგრაფიული გარკვეული მანქანები, შეიძლება იყოს თქვა გარკვეული მოწყობილობები, რომლებიც ახორციელებენ ოფსეტურ ბეჭდვას, მოწყობილობები, რომლებიც ახორციელებენ ფართო ფორმატიან ბეჭდას, მოწყობილობები, რომლებიც ახორციელებენ აკინძვას. საერთო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ მინიმუმ 7-10 ასეთი მანქანა დანადგარი არის საჭირო იმისათვის, რომ შესაძლებელი იყოს თუნდაც მცირე პოლიგრაფიული სერვისით უზრუნველყოფა იმ ადამიანების, ფიზიკური თუ იურიდიული პირების, რომლებსაც სურთ ასეთი სერვისი მიიღონ. იმისათვის, რომ პოლიგრაფიული უზრუნველყოფა მოხდეს და უნდა განხორციელდეს შეძენა, როგორც გითხარით, მანქანა დანადგარების, რომლის შესაძენი თანხა შეიძლება იყოს საკმაოდ დიდი. მაგალითად, ვთქვათ, საშუალო თანხა, ვთქვათ 100,000 აშშ დოლარის ეკვივალენტი ლარებში. იმისათვის, რომ პირმა გაიღოს ასეთი ხარჯი, მას ასეთი თანხა ან უნდა ქონდეს, ან იგი უნდა მივიდეს ბანკთან და ბანკისგან აიღოს კრედიტი. იმისათვის, რომ შეიძინოს ეს მოწყობილობები. ბუნებრივია, ბანკს შეუძლია მისცეს კრედიტი, მაგრამ იმისათვის, რომ ბანკმა მისცეს კრედიტი, ვთქვა, პირს, რომელსაც სურს დაიწყოს ეს ბიზნესი, აუცილებელი არის გარკვეული მყარი გარანტიები ქონდეს ბანკს, რომელი გარანტიებიც მოემსახურება ამ კრედიტით გაცემული თანხის უზრუნველყოფას. და ბუნებრივია, უზრუნველყოფილი იქნება შესაბამისი, ასე ვთქვათ, პროცენტიც, იმიტომ რომ კრედიტი გაიცემა შესაბამისი პროცენტით, ხო? უფრო მარტივი არის, ხო, შემდგომ რა უნდა გააკეთოს კლიენტმა? კლიენტმა უნდა აიღოს, მონახოს, ასე ვთქვათ, ეს მოწყობილობა დანადგარების სხვადასხვა კომპანიებისგან შეიძინოს, უნდა დაიდოს გადაზიდვის ხელშეკრულება და, ასე ვთქვათ, ეს კონკრეტული მანქანა დანადგარები მიიღოს, მაგალითად, საქართველოში, თბილისში, დაამონტაჟოს და შეუძლია განახორციელოს, ასე ვთქვათ, პოლიგრაფიული მომსახურება და ამავდროულად ყოველთვიურად გადაიხადოს კრედიტის სარგებლობის შესაბამისი თანხები და დაფარმოს ეს კრედიტი. ბუნებრივია, საკმაოდ პრობლემატური არის ერთიანად, რომ კლიენტმა გადაიხადოს 100,000 მოწყობილობა დანადგარებში, თან მაგალითად იქირაოს შესაბამისი ოფისი, ან იჯარით აიღოს ოფისი, გააჩნია ამ ოფისას, თქვა, როგორ მოიხმარს, და ასევე გადაიხადოს უკვე შემდგომი თვიდან დაფაროს ბანკიდან აღებული კრედიტი. რას გვთავაზობს, ასე ვთქვათ, სალიზინგო ხელშეკრულება? შესაძლებელი არის იგივე პირს, რომელსაც სურს, ასე ვთქვათ, დაარსოს სტამბა, რომელიც მოემსახურება ფიზიკურ და იურიდიულ პირებს პოლიგრაფიული მომსახურებით, მივიდეს სალიზინგო კომპანიაში, ეგრეთ წოდებულ პირობითად ამ ეტაპისთვის დავარქვათ მას ლიზინგის გამცემ. ლიზინგის გამცემი კომპანია, ხო, ანუ სალიზინგო კომპანია, და უთხრას მას, რომ მე მსურს, ასე ვთქვათ, დავარცო სტამბა და უზრუნველყო ფიზიკური და იურიდიული პირები პოლიგრაფიული მომსახურებით. სალიზინგო კომპანიის თანამშრომლები შეეკითხებიან, თუ რა ტიპის მანქანა დანადგარები სჭირდება მას და დაახლოებით რა თანხის შეიძლება იყოს ეს მანქანა დანადგარები. და ასე ვთქვათ, თუ იცის მიახლოებით, საიდან შეიძლება, ანუ ვისგან შეიძლება ამ მანქანა დანადგარები შეძენა და სად არის, რომელ ქვეყანაში არის ესა თუ ის კონკრეტული ფირმები. ამის შემდეგ, როდესაც სალიზინგო კომპანია დააზუსტებს პირობითად მისი კლიენტის მოთხოვნილებებს და, ასე ვთქვათ, მის დაკვეთას, თუ რასურს მას, იგი თავის მხრივ იღებს, ასე ვთქვათ, დაფინანსებას ბანკიდან. ხშირ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, განვითარებად ქვეყნებში სალიზინგო კომპანიები წარმოადგენენ ეგრეთ წოდებულ შვილობილ კომპანიებს გარკვეული ბანკების, ვინაიდან ბანკისთვის ბევრად მომგებიანი არის ერთის მხრივ ქონდეს პროდუქტი, ასე ვთქვათ, საბანკო პროდუქტი, როგორიც არის კრედიტი, და მეორეს მხრივ მისი დაარსებული იყოს სალიზინგო კომპანია, რომელიც განახორციელებს სალიზინგო საქმიანობას. იმის შემდეგ, როდესაც ბანკიდან სალიზინგო კომპანია მიიღებს გარკვეულ თანხას, საკმაოდ იშვიათი არის, რომ, ასე ვთქვათ, სალიზინგო კომპანიას ყავდეს სხვა დამფინანსებლები, თუ არა ის ბანკი, რომელიც არის მისი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი დამფუძნებელი. ამის შემდეგ, ესე იგი, ლიზინგის მიმღები და ლიზინგის გამცემი ერთად ათანხმები, თუ რა ტიპის მანქანა დანადგარები ან მოწყობილობები უნდა იყოს შეძენილი და ვისგან შეიძლება ამ მოწყობილობების შეძენა. ლიზინგის გამცემი
ეუნება ლიზინგის მიმღებს, რომ მას სურს კონკრეტულად ამდა ფირმის მანქანიდან დანადგარების და მოწყობილობების შეძენა და მიუთითებს იმ კომპანიამ წარმოებელზე, რომლის დანადგარებით მას სურს. თავის მხრივ, ესე იგი, სალიზინგო კომპანია დებს ნასყიდობის ხელშეკრულებას, როგორც თქვენ სლაიდზე ხედავთ, კომპანიამ წარმოებელთან. არის შემთხვევები, ჩვენ ესე იგი ვისაუბრებთ ამ შემთხვევებზე დღევანდელი ჩვენი ლექციის ფარგლებში, როდესაც შესაძლებელია სალიზინგო კომპანია ამავდროულად იყოს კომპანიამ წარმოებელი და ჩვენ ვნახავთ, რომ მსხვილი კომპანიები, ასე ვთქვათ, მსოფლიო ბრენდები თავის მხრივ თვითონ ახორციელებენ სალიზინგო საქმიანობას, უბრალოდ ამ კომპანიას აქვს ერთ-ერთი დეპარტამენტი, რომელიც დეპარტამენტის დაკავებული არის სალიზინგო მომსახურებით. შესაბამისად, ესე იგი, ჩვენ ვთქვით, რომ ნასყიდობის ხელშეკრულებას დებს სალიზინგის გამცემი, ანუ სალიზინგო კომპანია კომპანიამ წარმოებელთან. და ამ ხელშეკრულებას შეიძლება ასევე განისაზღვროს, რომ კომპანიამ წარმოებელი ვალდებული არის, რომ მიაწოდოს ლიზინგის, ანუ სალიზინგო კომპანიას კონკრეტული პროდუქცია კონკრეტულ მისამართზე. შესაძლებელია ანუ დავალდებულდეს კომპანიამ წარმოებელი, რომ გააფორმოს შესაბამისი გადაზიდვის ხელშეკრულება გადამზიდველთან და გადამზიდველმა მიაწოდოს ეს კომპანია სალიზინგო კომპანიას, უბრალოდ ეს პროდუქცია სალიზინგო კომპანიას. თავის მხრივ, როდესაც ასე ვთქვათ, სალიზინგო კომპანია მიიღებს ამ პროდუქციას, ის მიიღება ჩაბარების აქტით გადასცემს ამ პროდუქციას ლიზინგის მიმღებს, ისე რომ საკუთრების უფლება უნარჩუნდება სალიზინგო კომპანიას. ესე იგი, მოდი ჩვენი მაგალითის ფარგლებში კიდევ ერთხელ ვნახოთ, თუ რა მოხდა. ანუ კლიენტი მივიდა სალიზინგო კომპანიაში, უთხრა, რომ მას სურს ასეთი და ასეთი მოწყობილობების შეძენა და არ აქვს სრული თანხა ამ, ასე ვთქვათ, მოწყობილობების შესაძენად. სალიზინგო კომპანიამ უთხრა მას, რომ მოდი, თუ გაქვს 10 ან 20% მაგალითად იმ თანხის, შემოიტანე, ასე ვთქვათ, პირველადი შესატანის სახით ეს 20%, ჩვენ შევიძენთ თქვენთვის კონკრეტულ პროდუქციას, ანუ დანადგარებს და მოწყობილობებს, ჩამოვიტანთ ამ მოწყობილობებს და გადმოგცემთ თქვენ იმისათვის, რომ თქვენ ისარგებლოთ. ანუ დაარსოთ ის სტამბა, რომელიც განახორციელებს იმ პოლიგრაფიულ მომსახურებლის, რომლის განხორციელებას თქვენ გსურთ. ისე რომ თქვენ არ გიწევთ ამ მანქანა დანადგარების და მოწყობილობების შესაძენად გადაიხადოთ თანხა, ანუ 100% იმ მომენტში, რა მომენტშიც უკვე შეგიძლიათ ისარგებლოთ ამ მოწყობილობებს. შესაბამისად, პრაქტიკულად ერთი თვის განმავლობაში, ну транспортиრებისთვის საჭირო, ასე ვთქვათ, დროს გულისხმობ ამ პირს, რომელსაც სურს სტამბის დაარსება, უკვე აქვს 100,000 ღირებულების მანქანა დანადგარები და მოწყობილობები საკუთარ ოფისში. მას შეუძლია უკვე პოლიგრაფიული მომსახურების განხორციელება დაიწყოს და გადახდილი აქვს სალიზინგო კომპანიისათვის მხოლოდ სალიზინგო, ასე ვთქვათ, პირველადი შენატანი, რომელიც არის დაუშვათ ჩვენი მაგალითის ფარგლებში 20%. მართალი არის, ლიზინგის მიმღები არ არის ამ მომენტში ლიზინგის საგნის მესაკუთრე, მაგრამ ის სარგებლობს და ფლობს ამ საგანს და ამ საგნებს, ხო? და ბუნებრივია, მისთვის, ასე ვთქვათ, ბევრად ადვილი, ანუ სასტარტო თანხა არის ბევრად ნაკლები, ხოლო სასტარტო სარგებელი არის ბევრად მეტი, ანუ ერთი თვის თავზე მას უკვე აქვს პრაქტიკულად მოქმედი სტამბა. შესაბამისად, შემდგომ რა ხდება? შემდგომ, ვთქვათ, ლიზინგის ხელშეკრულება ბუნებრივია იდება გარკვეული ვადით, ხო? ვთქვათ, ეს როგორც ჩვენ აღნიშნეთ, არის 3 წელზე მეტი ხნის ვადი ძირითადად. მაგალითად, განსახილველ საკითხთან მიმართებაში ავიღოთ, რომ ვადა არის 5 წელი. ეს იმას ნიშნავს, რომ 5 წლის განმავლობაში ლიზინგის მიმღები უხდის ლიზინგის გარკვეულ ლიზინგის საგნის სარგებლობის შესაბამის თანხას ლიზინგის გამცემს. შემდგომ ლიზინგის მიმღების, ასე ვთქვათ, ძირითადი კიდევ მნიშვნელოვანი უფლება არის, რომ ლიზინგის ხელშეკრულების დასრულებისთანავე ან გააგრძელოს ლიზინგის ხელშეკრულება, ან შეისყიდოს ლიზინგის საგანი. შესაბამისად, გამოდის, რომ ვთქვათ, მაშინ, როდესაც ხდება, მაგალითად, უბრალოდ იჯარ, ანუ საიჯარო თანხის გადახდა, ხომ? საიჯარო თანხის გადახდა გადაიხდება, ვთქვათ, 3 ან 5 წლის განმავლობაში, მაგრამ საკუთრება, ანუ მოიჯარე საკუთრებაში არ მიეცემა იჯარის საგანი.
ლიზინგის დროს სალიზინგო ან ლიზინგი სალიზინგო საგნით სარგებლობის თანხა გადაიხდება ყოველთვიურად, ან თქვა დათბულ სხვა თქვა პერიოდებში, მაგრამ ლიზინგის ხელშეკრულების ვადის ამოწურვის შემდეგ ლიზინგის მიმღებს შეუძლია შეისყიდოს სრულად ლიზინგის საგანი, შესაბამისად იგი გახდება ლიზინგის საგნის მესაკუთრე. მოდით ვნახოთ მეორე სქემა. აქ როგორც ხედავთ, ისევ და ისევ არის ლიზინგის მიმღები, ანუ კლიენტი ისდებს ლიზინგის ხელშეკრულებას ლიზინგის გამცემთან, ანუ სალიზინგო კომპანიასთან. როგორც ჩვენ თქვით, რომ სალიზინგო კომპანია ხშირ შემთხვევაში არის შვილობილი კომპანია ბანკის, ან თუ ასეთი არ არის, ან ისევ და ისევ შეიძლება იყოს და ვინაიდან არის ცალკე იურიდიული პირები, ასე ვთქვათ, მათ შორის იდება კრედიტის ხელშეკრულება, რომლის ძალითაც ბანკი, ასე ვთქვათ, ბანკი იღებს ვალდებულებას მისცეს კრედიტი სალიზინგო კომპანიას, ხოლო სალიზინგო კომპანია, ასე ვთქვათ, პროცენტებთან ერთად ვალდებული არის დააბრუნოს შესაბამისი კრედიტი, ხო? ბანკს შეუძლია დადოს სადაზღვევო, ანუ დაზღვევის ხელშეკრულება თავის მხრივ. ჩვენ ვისაუბრეთ ასევე, რომ ხშირ შემთხვევაში ბანკს აქვს ყავს, ასე ვთქვათ, შვილობილი კომპანია, რომელი კომპანიაც ასევე არის სადაზღვევო კომპანია. ანუ გამოდის, რომ ბანკს ხშირ შემთხვევაში ამ ჩვენ განსახილულ მაგალითთან მიმართებაში აქვს როგორც სალიზინგო კომპანია, მისი დაფუძნებული არის ხშირ შემთხვევაში ისევე სადაზღვევო კომპანია. თავის მხრივ სალიზინგო კომპანია, როგორც ჩვენ ხედავთ, დებს ნასყიდობის ხელშეკრულებას გამყიდველთან, გამყიდველი იღებს ვალდებულებას, რომ დადოს გადამზიდველთან შესაბამის ხელშეკრულება იმისათვის, რომ მიაწოდოს გარკვეული, ესე იგი, ანუ ნასყიდობის საგანი სალიზინგო კომპანიას. თავის მხრივ სალიზინგო კომპანია გადასცემს სარგებლობაში ამ, ასე ვთქვათ, პროდუქციას, ანუ ლიზინგის ხელშეკრულების საგანს ლიზინგის მიმღებს. Ну, პრინციპი შეიძლება ითქვას, რომ ეს სქემები არის დაახლოებით ერთნაირი. ჩვენ ნახავთ, რომ არის კიდევ სხვა რამოდენიმე სქემა და ამ სქემს დაუბრუნდებით იმის შემდეგ, როდესაც გავიგებთ თუ რა და რა ტიპის ლიზინგი არსებობს ბუნებაში. მოდით შევეხოთ ლიზინგის ნორმატიულ სამართლებრივ რეგულირებას, ასე ვთქვათ. ჩვენ ვთქვით, რომ არსებობს ეგრეთ წოდებული ფინანსური ლიზინგი, მაგრამ ამავდროულად არის ეგრეთ წოდებული ოპერატიული ლიზინგი და იგი საკმაოდ მსგავსი არის იჯარის ხელშეკრულებასთან თავისი იურიდიული ბუნებით. ლიზინგური გარიგება ითვლება გარკვეულწილად საინვესტიციო ფასეულობების გრძელვადიანი იჯარის თავისებურ სახედ. ლიზინგური ოპერაციების ზუსტ განსაზღვრას აქვს დიდი პრაქტიკული მნიშვნელობა, იმდენად რამდენადაც კანონით დადგენილი, ასე ვთქვათ, მისი ფორმის დაუცველობის შემთხვევაში ის შეიძლება არ იყოს მიჩნეული როგორც სალიზინგო, ანუ ლიზინგური გარიგება, რაც ოპერაციის მონაწილეებისთვის გამოიწვევს არასასურველ ფინანსურ შედეგებს. მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში, ასე ვთქვათ, სალიზინგო საქმიანობა რეგულირდება საქართველოს სამოქალაქო კოდექსით. Ну, მართალია, საქართველოს სამოქალაქო კოდექსში არც ისე ბევრი მუხლი არის ამასთან დაკავშირებით. ასევე სალიზინგო საქმიანობის ხელშეწყობის შესახებ საქართველოს კანონით და საქართველოს საგადასახადო კოდექსით. მოდით შევეხოთ ლიზინგის ხელშეკრულების ცნებას. ლიზინგის ხელშეკრულების საგნის საკითხს სხვადასხვა ქვეყნის კანონმდებლობა სხვადასხვანაირად წყვეტს. მაგალითად, საქართველოს სამოქალაქო კოდექსი, კერძოდ კი საკუთრივ 576 მუხლის შინაარსიდან გამომდინარე, განსაზღვრავს, რომ ლიზინგი, უბრალოდ ამ მუხლის შინაარსიდან გამომდინარე, ის კონკრეტულად ლიზინგის ხელშეკრულების საგანს პირდაპირ არ განსაზღვრავს. ანუ იგულისხმება, უნდა ვიგულისხმოთ, რომ ლიზინგის ხელშეკრულების საგანი შესაძლებელია იყოს ნებისმიერი ქონება, რომლის მფლობა, სარგებლობა და განკარგვაც არის შესაძლებელი ფიზიკურ და იურიდიულ პირების მიერ. ამდენად, ლიზინგის ხელშეკრულების საგანი შეიძლება იყოს როგორც უძრავი, ისე მოძრავი ქონება. მნიშვნელოვანია, რომ სამოქალაქო კანონმდებლობა ითვალისწინებს როგორც პირდაპირ, ანუ ეგრეთ წოდებულ პირდაპირ, ასევე არაპირდაპირ, ანუ ირიბ ლიზინგს. ლიზინგის ხელშეკრულებით ლიზინგის გამცემი, როგორც გითხარით, ლიზინგის მიმღებს გადასცემს სარგებლობაში განსაზღვრულ ქონებას ხელშეკრულებით დათქმული ვადით.
პირდაპირი ლიზინგის დროს დამამზადებელი, ასე ვთქვათ, გამსაღებელი საწარმო ლიზინგის მიმღებს შუამავლის გარეშე, გადასცემს, ასე ვთქვათ, სარგებლობაში ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ქონებას. ამ შემთხვევაში სალიზინგო ოპერაციის ჩასატარებლად დამამზადებელი საწარმო თავის სტრუქტურაში, ანუ მარკეტინგულ სამსახურთან ერთად, როგორც გითხარით, ან ხშირ შემთხვევაში თქვა ლიზინგის განმახორციელებელ დეპარტამენტთან ერთად ქმნის სპეციალურ, ასე ვთქვათ, ქვეგანყოფილებას, რომელიც შუამავლის გარეშე აწარმოებს სალიზინგო ოპერაციებს. უფრო ასე ვთქვათ, ნათლად რო ჩამოვყალიბდეთ თუ რა ტიპის ლიზინგი არსებობს, მოდით გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. თქვენ ხედავთ აქ ლიზინგის სახეებს მოცემულს. დავიწყოთ მათი, ასე ვთქვათ, გარკვეული დახასიათებით. თქვენ ხედავთ პირველი, ასე ვთქვათ, სახეობა არის პირდაპირი ლიზინგი. ეს არის შემთხვევა, როდესაც გამცემი თვითონ არის ლიზინგის საგნის მესაკუთრე, ამ წარმოებელი. და ვთქვით, რომ ეს არის ის შემთხვევები, როდესაც არის ცნობილი, ანუ მსოფლიო ბრენდი, რომელი ბრენდიც, ასე ვთქვათ, ყიდის მის მიერ წარმოებულ საქონელს პრაქტიკულად უმრავლეს ქვეყანაში, რომელიც არის მსოფლიოში, ხო? მეორე არის კომპენსაციური ლიზინგი, ეგრეთ წოდებული კომპენსაციური ლიზინგი. ეს არის ის შემთხვევა, როდესაც ლიზინგის საზღაურს იხდის ლიზინგის მიმღები პროდუქციით, ანუ გარკვეული სამუშაოთი, გარკვეული მომსახურებით. მაგალითად, შეიძლება მე მივიღო რაღაც საქონელი, თუ მაქვს იურიდიული ფირმა და მჭირდება იურიდიული ფირმისთვის გარკვეული დანადგარები და შემდგომ მაგალითად ლიზინგის გამცემს გავუწიო იურიდიული შინაარსის, ანუ იურიდიული მომსახურებით უზრუნველყო. შესაბამისად, ეს შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული ბარტერული ხელშეკრულებაც კი იქნება, ვინაიდან მე კონკრეტულ თანხას არ ვიხდი ლიზინგის ხელშეკრულების საგნით სარგებლობისთვის, არამედ თანხის სანაცვლოდ თავაზობ გარკვეული მომსახურების გაწევას. არის ეგრეთ წოდებული სერვისული ლიზინგი. ეს არის შემთხვევა, როდესაც ლიზინგის ხელშეკრულება, ასე ვთქვათ, ითვალისწინებს გამცემის ან მის პირის მიერ ლიზინგის საგნის მართვას, დაზღვევას, საგარანტიო მომსახურებას ან რემონტს. საკმაოდ მოსახერხებელი ფორმა არის ეს ლიზინგის. ეს ის შემთხვევა არის, როდესაც მანქანა დანადგარებები, მოწყობილობები, მაგალითად ლიზინგის მიმღებმა მიიღო, მაგრამ ამავდროულად სალიზინგო ხელშეკრულება ითვალისწინებს, რომ თუ რომელიმე დანადგარი ან მოწყობილობა გამოვიდა მწყობრიდან, მაშინ ლიზინგის გამცემი უზრუნველყოფს მას სერვისული მომსახურებით. ლიზინგის მიმღებისთვის ეს საკმაოდ საინტერესო შემოთავაზება არის და საკმაოდ სასარგებლო არის, იმდენად რამდენადაც სერვისით უზრუნველყოფა უკვე გულისხმობს, რომ მას დაეზოგება ის თანხები, რომელი თანხებით დასჭირდებოდა, რომ გადაიხადოს შესაბამისი, ვთქვათ, შეკეთებისათვის. და ეგრეთ წოდებული პირობითად, ასე ვთქვათ, სუფთა ლიზინგი, ეს არის შემთხვევა, როდესაც ლიზინგის ხელშეკრულება არ ითვალისწინებს ლიზინგის გამცემის მიერ ლიზინგის საგნის რაიმე სახით მომსახურებას. საქართველოში, როგორც გითხარით, კიდევ ერთხელ დაუბრუნდით ამ თემას, საკმაოდ ბევრმა ბანკმა დაარსა ეგრეთ წოდებული შვილობილი კომპანიის სახით ეგრეთ წოდებული სალიზინგო კომპანიები. მე ბუნებრივია, ანუ ჩვენი ლექციის, ვიდეო ლექციის ფარგლებში არ ჩამოთვლი ბანკებს, მაგრამ საკმარისი არის, ასე ვთქვათ, ნებისმიერ საძიებო სისტემაში ინტერნეტში შეიყვანოთ სალიზინგო კომპანია, ასე ვთქვათ, საძიებელ სიტყვებში და ნებისმიერი ის ბანკი, რომელი ბანკიც, ასე ვთქვათ, პირველად მოგივათ ცნობი, ანუ გონებაში და ნახოთ, ანუ მოიძიოთ, აქვს თუ არა ამ ბანკს შვილობილი კომპანია. ხშირ შემთხვევაში სალიზინგო კომპანიის, რომელიც არის შვილობილი კომპანია ბანკის მიერ დაარსებული, სახელწოდებას ჯერ გულისხმობს, ასე ვთქვათ, ბანკის სახელწოდებას და ამის შემდგომ დანამატ სალიზინგო კომპანია. კლასიკურ შემთხვევაში, როგორც გითხარით, ლიზინგის გამცემი არის ლიზინგის საგნის მესაკუთრე. ლიზინგის საგანი ცალკე უფლების ობიექტი არის და ამავდროულად, მიუხედავად იმისა, როგორი იქნება დაკავშირებული იგი სხვა, ვთქვათ, ასე ვთქვათ, უძრავ ან მოძრავ ნივთებთან, გამცემის საკუთრების უფლება ლიზინგის საგანზე ძალაში რჩება ლიზინგის ხელშეკრულების შესაბამისად ლიზინგის მიმღების საკუთრებაში ლიზინგის საგნის გადასვლის მომენტამდე. ანუ მანამ სანამ ლიზინგის ხელშეკრულებით მხარეები არ შეასრულებენ სრულად ჯერონად ბუნებრივ დათქმულ დროსა და ადგილას ნაკისრ ვალდებულებებს, კერძოდ კი ლიზინგის მიმღების ვალდებულება არის ლიზინგის ხელშეკრულებით, ანუ სარგებლობის თანხა გადაუხადოს ლიზინგის გამცემს და მას აქვს უფლება შეისყიდოს
ლიზინგის საგანი. მაგრამ სანამ ეს არ მოხდება, ლიზინგის საგნის მესაკუთრედ განმეორდები ითვლება ლიზინგის გამცემი. Будет ам нацилში ლექსის ამ ნაწილში შემოვიფარგლოთ ამ ინფორმაციით და ლექციის მომდევნო ნაწილში დეტალურად განვიხილოთ მნიშვნელოვანი ტერმინები, რომლებიც გამოიყენება ლიზინგის ხელშეკრულებაში და ასევე შევეხოთ ბევრ სხვა საინტერესო საკითხს.